მინდა ვთქვა რომ დღეს ამ ტრიბუნიდან მინდა მივმართო სამეცნიერო ყველა დაწესებულებას და მინდა მივმართო ინტელიგენციას. აი დუმილი დღეს არის დიდი დანაშაული მით უფრო იმის შემდგომ რაც სოფლიოსში 200 ქვეყანაა, სულ 200-ავინ რაღაც ითვლება იუნესკოში და ჩვენ თითქმის 180 ქვეყანასთან გვაქვს ღია კარები. და სოფლიოში არ არსებობს მეორე ქვეყანა, რომელსაც ასე აქვს გახსნილი უვიზო რეჟიმი ყველასთვის. მე არ ვარ ჩაკეტილობის მომხრე და არასდროს არ ყოფილა ჩაკეტილი საქართველო, მაგრამ ასე თავაშვებულება, ასე იგი ეს არის კატასტროფა. მე არ მინდა რომ ეს განცხადება გაგრძელდეს დიდხანს, დღეს საღამოს ამ თემას მინდა მიუძღვნა Facebook-ის ჩემი გადაცემა და მე ვთავაზობ მეცნიერთა კონგრესს, რომ შვიდში შევიგრიბოთ სპეციალურად, რომ გავაკეთოთ დიდი მიმართვა და ვინ შემოგვიერთდება ძალიან კარგი, მიმართოთ საქართველოს მეცნიერებათა აკადემიას, ეროვნულ აკადემიებს, სხვებს მიმართოთ და უთხრათ, ან დავისაბუთეთ, რომ ეს ყველაფერი კარგია და სწორია მეცნიერულად, ან ამოვიღოთ ყველა ხმა, მე არ ვარ იმის მომხრე, რომ ქუჩაში ვიყვიროთ, საერთოდ ქუჩამ და ქუჩის რევოლუციებმა დაუყეს ეს ქვეყანა და უკვე ხალხში ჩააქრეს კიდევაც აი პროტესტის გრძნობა, პროტესტი არ არის ქუჩაში გამოსვლა, პროტესტი არის, როცა შინაგანად ხარ მომზადებული რაღაცისთვის და ეს მოკლეს აი ამ ქუჩით რეალურად, ამიტომ ჩვენ მოვიფიქრებთ ალბათ, შევთავაზებთ მეცნიერთა კონგრესს, რომ აი ძალიან დიდ დარბაზში შევიკრიბოთ და მოვიწვიოთ როგორც პრემიერ-მინისტრი, ასევე მეცნიერთა დიდი შეკრება შედგეს, ეს შეიძლება ფილარმონიაში იყოს სხვაგან და მოვიწვიოთ პრემიერ-მინისტრი მოვიდეს საგარეო საქმეთა მინისტრი და დაგვისაბუთონ და გვითხრან და გამოვიდნენ მეცნიერები და ვინც უჭერთ მხარს ხელისუფლებას დაგვისაბუთეთ ჩვენ როს გადაწყვეტილება სწორია. მე მოწინააღმდეგე კი არ ვარ, ვინც თქვენ აი ხლა ხმას არ ამოიღებთ, მტრები ხართ ამ ხელისუფლების და ამ ქვეყნის. იმიტომ რომ რეალურად ასე მდგომარეობაში ყოფნა არ შეიძლება. მილიარდ ნახევარი ცხოვრობს იმ ქვეყნებში, რომლებთანაც ამ დღეებში ხელი მოეწერა ამას და მე არ მინდა დღეს დავეთანხმო. მე მართალი გითხრათ, გუშინზე როდესაც ჩვენ ვსაუბრობდით ბატონ ჯუმბერ კოპალიანთან, მე მაშინაც ხაზი გაუსვიდა, ახლა მე მეგონა რომ აი ეს რაღაც იყო Facebook-ის მონადგომი. ვერც კი დავიჯერე, იმდენად არარეალური იყო ჩემთვის ეს, ვერც კი ვიფიქრე რომ ასეთ რამეზე ვინმე იფიქრებდა ქვეყანაში. მით უფრო ჩვენ აი დიდი ხანია ვწერთ აგერ მიწაზე ხალხის გარეშე, მოვლენ ხალხები მიწის გარეშე. ეს ხდება რეალურად რა, ნუ ესე იგი ჩვენ კარგავთ უკვე ჩვენს ქვეყანას და ვინმეს გონია რომ ვებრძვით, ჩვენ არავის არ ვებრძვით. ვინც ამ გადაწყვეტილებებს იღებს, ისინი ებრძვიან ქვეყანას, ისინი ვებრძვიან ჩვენ, ისინი ებრძვიან ქართულ წარსულს, ისინი ებრძვიან ქართულ მომავალს. აი ამიტომ ჩვენი პოზიცია არის, მე დღეს მინდა ხმამაღლა აი უმდრეს უთხარი ბატონ ჯუმბერ კოპალიანს, ბატონ რომან გურუა იქნება დღეს მეორე ნაწილში და მას კიდე საჯაროდ მიმართავ, ბატონ ნონა გაფრინდაშვილთან სხვებთან არიან ქვეყანაში ავტორიტეტები. მე უდიდესი მოგზალები ჩვენი ეკლესიის მიმართ ვამბობ იმას, რომ აი რაღაც ყველა მომივიღოთ ხმა, ან დავარწმუნოთ საქართველოს იმაში, რომ ეს სწორი გადაწყვეტილებაა, ან ჩვენ შევცვალოთ და ხალხმა მოვითხოვოთ, რომ შეიცვალოს ეს გადაწყვეტილება. აი დაპირისპირება მამასთან მიგვიყვანა ჩვენ, ესე იგი ბატონო გია, დაპირისპირება მიგვიყვანა იმასთან, რომ ერთი ნაწილი გაეთიშა დასავლეთს და მეორე ნაწილი შეუერთდა დასავლეთს. სად არის ქართული? აი გაეთიშა პრაქტიკულად ერთი ნაწილი, ხელისუფლება გაეთიშა და ესე იგი აი გამორიცხულია ამ გადაწყვეტილების შემდგომ, რაც ახლა მიიღო ხელისუფლებამ, აი ამერიკაში ოდესმე უვიზო რეჟიმი კონდეს საქართველოს. გამორიცხულია რომ ჩვენ ევროპამ უვიზო რეჟიმი არ წაგვაქვს. რა გვინდა ჩვენ გვინდა რომ ცივილიზებულ სამყაროს ახლა იქ არ მოგწონს რომელიმე ქვეყნის პრეზიდენტი, ეს არ ნიშნავს რომ იმ ქვეყნის მიმართ კონდეს ჩვენ სხვა დამოკიდებულება. ქვეყანა პრეზიდენტი კი არ არის. ქვეყანა არის ტრადიცია, ისტორია, ყველაფერი ის, რაც იმ ქვეყანასთანაა დაკავშირებული. როგორ შეიძლება რომ ჩვენ ევროპული ქვეყანა ფუძით, საწყისით, ყველაფრით ევროპული ქვეყანა გავეთიშოთ, თქვათ, აი ცივილიზებულ სამყაროს მუდმივად ვიყავით ჩვენ ცივილიზაციის ცენტრიდან მოვდივართ, საწყისი ჩვენი ცივილიზაცია იყო, სათავეებთან ვიდექით, მუდმივად ცივილიზაციის წვერვალზე ვიყავით და დღეს როგორ შეიძლება რომ ჩვენ აი ასე ველაპარაკოთ და აი ამ დაპირისპირებამ გადარჩენა, ასე იფიქრა ხელისუფლება, რომ გადავრჩები თუ შევეკვირებით, თქვათ, აი ამ ქვეყნებს, რუსეთს, ჩინეთს, ინდოეთს
თქვა იმას ვინ არის წინააღმდეგი მათთან ურთიერთობის ვინ არის წინააღმდეგი რომ ხელშეკრულება ქონდეს ვინ არის ამის ისა მაგრამ კარები გავხსნათ და ასე მოვაღიაოთ ყველაფერი ეს მიმაჩნია რომ ეს არის ანტიკართული ერთი კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ იქეთ გაეგო ფეხქვეშ მასონურწრეებს დასავლეთ და იმართება იქედან და მეორე აი აქეთ ვთქვათ აი ამ სამყაროს რომელიც ქართული მხოლოდ ქართული გზა ქვეყნის გადარჩენის სხვა გზა არ არსებობს ქვეყანა არასდროს ყოფილა ჩაკეტილი ჩვენ ცივილიზაციის მწვერვალებთან ცივილიზაციის სათავეებთან ვიყავით მოვდივართ იქედან მუდმივად ვიყავით ცივილიზაციის მწვერვალზე ჩვენ ქვეყნის გარეთ უნდა ვეძებოთ არა პატრონები არამედ უნდა ვეძებოთ მეგობრები ესაა ჩვენი პოზიცია ეს არის ჩვენი პრინციპი ეხლა თქვენ მილიარდები რომ მე მივხვდი მაშინ როდესაც ხელშეკრულება მოხდა და რაღაც მილიარდებზე გაფორმება იყო რომ ამას მოყვებოდა მე არ მინდა დავიჯერო ის რომ უშინ ის 17 ქვეყნის ელჩები შეიკრიბენ და გადაწყვეტილება მიიღეს არ მინდა ეს დავიჯერო თუ ეს მართალია მაშინ მთელი ერი დამდგეთფერზე შეიკრიბნენ კატარის მაშინ რა ქვია ეს წარმომადგენლობაში და თქვენს რომ არც ერთმა ჩვენი ქვეყნების წარმომადგენლებმა არ უნდა დატოვოს საქართველო და მშენებლებთან გავაფორმოთ ხელშეკრულება რაც შეიძლება ბევრი მიწები ვიყიდოთ ავიღოთ და ვაშენოთ ჩვენ ისინი დამგრეული ვართ ბატონებო ჩვენ დამთავრებულია საქართველო თუ ეს ასეა აი ამიტომ დღევანდელი საკითხი რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ რაც ბატონმა გიამ აქ შემოიტანა რომ ვის გარეშეც მართლაც ეროვნული სულის ადამიანები აი კიდევ ერთხელ დავწუნდით ბატონო ვახში როცა ვიწყებდით ჩვენ ამ დიდ საქმეს ქართული ერთობის დარბაზი მეცნიერთა კონგრესი ფაზის აკადემია და ყველა ამ იმაში გაერთიანებული ვიყავით ჩვენ რომ ესე იგი ეროვნული სულის ადამიანი ვინც ქვეყნის გარედან იმართება ის ვერასდროს ქართულ საქმეს ვერ გააკეთებს მიუხედავად გინდა ამერიკიდან მოიმართე და გინდა კატარიდან მოიმართე გინდა რუსეთიდან მოიმართე გინდა ჩინეთიდან გინდა ინდოეთიდან მოიმართოთ ქართული სულით ქვეყანა უნდა იმართებოდეს ერის ბუნებიდან გამომდინარე ეს არის ჩემი განცხადება